მოგესალმებით, მე ვარ თამარ ტურიაშვილი, მედგითის ერთ-ერთი წევრი. დღეს ვისაუბრებ კომპლემენტის სისტემაზე. ალბათ წინა ვიდეოდან გახსოვთ, რომ კომპლემენტის სისტემა ეს არის 30-მდე ცილის სისტემა, რომელიც მოძრაობს პლაზმაში და ნებისმიერ დროს მზად არის გააქტიურდეს პათოგენის წინააღმდეგ. ახლა სანამ უშუალოდ მათგანხილვაზე გადავალ, აუცილებლად უნდა გავიხსენო ერთი ცნობილი ლექტორის გამონათქვამი, რომ ჩვენ ყველა მადლობა უნდა გადავუხადოთ იმ მეცნიერებს, რომლებმაც ეს ცილები აღმოაჩინეს, მაგრამ თავიანთი სახელები არ დაარქვეს მათ. შეიძლება ითქვას, რომ გადარჩენილები ვართ, ვინაიდან კრეპსის ციკლი ასეთ შემთხვევაში მონაგონის კი იქნებოდა. არამედ ამ მეცნიერებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ცილები უბრალოდ გადაენომრათ და გადანორა კი მოხდა შემდეგნაირად. ვინაიდან კომპლიმენტ ინგლისურად სიასოთი იწყება, ადგნენ და უბრალოდ აღმოჩენის და მიხედვით ეს ცილები გადანომრეს. ანუ შესაბამისად მიიღეს C1, C2, C3 და ასე შემდეგ. ზოგადად ეს ცილები შტატში გაუაქტიურებელი სახით მოძრაობენ და მხოლოდ შესაბამის პირობებში გააქტიურდებიან. ხოლო ეს გააქტიურება უმრავლეს შემთხვევაში გახლეჩვით მიიღწევა. გახლეჩვის შედეგად მიიღება ორი ფრაგმენტი. A ფრაგმენტი და B ფრაგმენტი. როგორც წესი, B ფრაგმენტი უფრო დიდი ზომისაა და რჩება იქვე დაკავშირებული რაიმესთან. ხოლო A ფრაგმენტი ცილდება ამ გარემოს და ისე ახორციელებს თავის ფუნქციას. ეს რაღაცა რო კარგად დაგვამახსოვრდეს, მოიყვან ასეთ შედარებას. მოდი ჩავთვალოთ, რომ კომპლემენტის ცილა, გაუაქტიურებელი, ეს არის ბავში, რომელსაც ხელში უჭირავს ატამი. ჩაბგუჯული აქვს ორივე ხელში ეს ატამი და არ უშვებს. არდა მეგობრები ეძახიან სათამაშოდ და იგნებიან, რომ მოდი ერთმანეთს ხელები ჩავკიდოთ და ვითამაშოთ რაღაცა, მაგალითად ზილინა. ეს ბავში, რა თქმა უნდა, ატამს ხელს თუ არ გაუშვებს, ისე ძალიან გაუჭირდება ჩაებას მეგობრების ფერხულში. ზუსტად ასე ანალოგიურად, როგორც ეს ბავში მოისვის ახლა ატამს და მეგობრებს გაიქცევა და ხელს ჩაკიდებს, ისევე იქცევა კომპლემენტის ცილაც. ანუ იხლიჩება ეს გაუაქტიურებელი ცილა, B ანუ ბავში რჩება დაკავშირებული მეგობრებთან, ხოლო A ანუ ატამი შორდება ამარეს, მიკორავს სადღაც და მე თავის ფუნქციას იკაკეთებს. ანუ დავიმახსოვრეთ. B ფრაგმენტები რჩებიან ამარეში დაკავშირებული, ხოლო A ფრაგმენტები შორდებიან. იმედია, ეს ყველაფერი გასაგებია. ეხლა გადავიდეთ უშუალოდ კომპლიმენტის გააქტიურების გზებზე. აღმოჩნდა, რომ კომპლიმენტი სულ სამი გზით შეიძლება გააქტიურდეს. ესენია კლასიკური გზა, ალტერნატიული გზა და ლექტინ მანოზას გზა. კომპლიმენტის გააქტიურების ეს გზები რომში არა, მაგრამ C3 კონვერტაზას წარმოქმნით კი სრულდება. ანუ სამივე გზას საბოლოოდ ერთი იდეის ირგვლივ იყრის თავს. დაშალოს C3. ანუ სამივე გზაში, შუა ეტაპზე, ხდება C3 კონვერტაზას წარმოქმნა, რომლის ფუნქცია დაშალოს C3. ამ C3-ის დაშლის შემდგომ განვითარებული პროცესები ყველა გზაში ერთნაირია. მოდი ახლა გავყვეთ თითოეულ გზას C3-მდე, ხოლო შემდგომ ერთიანად გავაგრძელოთ. დავიწყოთ კლასიკური გზით, ვინაიდან პირველი სწორედ ეს გზა აღმოაჩინეს და შეისწავლეს მეცნიერებმა. კლასიკური გზა რო ჩაირთოს, საჭიროა, რომ ორგანიზმში არსებობდეს შემოჭრილი პათოგენის წინააღმდეგ დასინთეზირებული ანტისხეული. ანუ თუ ამაში თანხდებით, გამოდის, რომ კლასიკური გზა ანტისხეულ დამოკიდებულია. მოდით პარემ თქვათ, რომ ეს ანტისხეული უნდა იყოს ან G კლასის, ან M კლასის. ან კომპლიმენტის გააქტიურების კლასიკური გზა მოითხოვს იმუნოგლობულინ G-ს ან იმუნოგლობულინ M-ს. ანუ ეტაპობრივად თუ გავყვეთ, პირველ რიგში საჭირო არის, რომ ანტისხეული დაკავშირებული იყოს ანტიგენთან. ასეთ ანტისხეულს უკვე აქვს უნარი გააქტიუროს შტატში არსებული C1 კომპლიმენტის ცილა. თავად ეს C1 არის პენტამერი, ანუ შედგება 5 სხვადასხვა დომენისაგან, კერძოდ 1 Q, 2 R და 2 S ფრაგმენტებისაგან. აქედან Q ფრაგმენტი უკავშირდება ანტისხეულს, ხოლო R და S ფრაგმენტები იკავშირებენ შემდგომ კომპლიმენტის ცილებს. ეხლა ეს QRS-ი რომ მარტივად აიმახსოვროთ, გაიხსენეთ, რომ ელექტროკარდიოგრამაზე სწორედ ეს კბილები გვხვდება. როგორც ჩანს, მედიცინაში ეს QRS თავმინდერობა ძალიან პოპულარობით სარგებლობს. მოკლედ, C1-ის გააქტიურების შემდგომ უკვე აქტიურდება C4. ანუ C1, გააქტიურებული C1 თავის მხრივ მოიზიდავს და ხლეჩს C4 ცილას. და როგორ ხლეჩს? რა თქმა უნდა, ხლეჩს C4B ფრაგმენტად და C4A ფრაგმენტად. C4B რჩება C1-ზე დაკავშირებული, ხოლო C4A შორდება ამარეს. შემდგომ უკვე ეს C4B იკავშირებს და ხლეჩს C2 ცილას. ანუ ხლეჩს C2B და C2A
C2B ანუ ბავში რჩება დაკავშირებული CO3-ისთან, ხოლო C2-ია შორდება ამარეს. ახლა წარმოქმნილი C4B და C2B ერთიანად განიხილება როგორც C3 კონვერტაზად. ანუ სწორედ C4B და C2B არიან ის ცილები, რომლებიც ქმნიან C3-ის დამშრელ ფერმენტს, ანუ C3 კონვერტაზას. და ეს C3 კონვერტაზა რა შვება? შლის C3-ს C3B-ით და C3A-ით. ანუ უკვე მივედით იმ გზაჯვარედინზე, როდესაც კომპლემენტის გააქტიურების სამივე გზა, კლასიკული, ალტერნატიული და ლექტინმანოზა იკრიბება და მიიღება C3-ის დამშრელი ფერმენტი, C3 კონვერტაზა. მოდით ახლა კლასიკური გზა გავაჩეროთ და გადავიდეთ ალტერნატიულ გზაზე. აი, ალტერნატიული გზა ირთვება მაშინ, როდესაც პათოგენი პირველად შემოიჭრება ორგანიზმში. ანუ მაშინ, როდესაც ორგანიზმში ამ პათოგენის წინააღმდეგ ანტისხეული არ გვხვდება. ანუ რაღაც კუთხით ალტერნატიული გზა უფრო კლასიკური გამოდის, ვიდრე თავად კლასიკური. მაგრამ ვინაიდან კლასიკური გზა პირველი აღმოაჩინეს, მას დარჩა თავის სახელი კლასიკური, ხოლო ამას დაერქვა მისი შემნაცვლებელი, ანუ ალტერნატიული გზა. ახლა ნახოთ, როგორ ირთვება ეს ალტერნატიული გზა. აღმოჩნდა, რომ C3 ცილა, რომელიც სხვათა შორის ყველაზე დიდი რაოდენობით არის წარმოდგენილი პლაზმაში კომპლემენტის ცილებს შორის, პერიოდულად სპონტანურად იხლიჩება. ანუ სპონტანურად წარმოიქმნება C3B და C3A. თუ ორგანიზმში პათოგენი არ არსებობს, ეს C3B იშლება და არაფერი აღარ ხდება. მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ ეს C3B აღმოჩნდა პათოგენის გვერდზე, შესაძლებელია, რომ ეს C3B აღარ დაიშალოს, არამედ დაუკავშირდეს ამ პათოგენს და იქ დამაგრებულმა გააქტიუროს სხვა კომპლიმენტის ცილები. მოიტ ახლა ეს რაღაცა ისე მარტივად რომ დაიმახსოვროთ, პირობითად ისე ბავშვის თემა ავიღოთ. მოკეთ, ყავს ბავშვი, რომელსაც ეს ატამი ჩაუგუჭია ხელში და ჩავიდა ეზოში. გადააგდო ეს ატამი, მიიხეთ, მოიხედა და დაინახა, რომ იქ სტადიონია. შევიდა ამ სტადიონზე და დაიწყო თამაში. ეს სტადიონი ახლა პირობითად არის იგივე პათოგენი, რომლის მემბრანაზეც დაფიქსირდა ეს C3B. ახლა ამ C3B-ს დაუკავშირდება B ფაქტორი. ანუ B ფაქტორი იგივე კომპლემენტის ცილა, უბრალოდ დიდი B-ი აღინიშნება. ეხლა პირობითად ავიღოთ, რომ ეს ბავშვი, რომელიც თამაშობს ეზოში, დაუძახა თავის მეგობარს, ვინმე ბექას, რომელიც შემოდის სტადიონზე, მაგრამ ამას ატამი ისე უჭირავს. და ამ თამაშში არიან ქართულები, როდესაც მას მივარდება დათო და წართმის ამ ატამს. ანუ ეხლა რეალურად რა ხდება? ამ C3B-ს უკავშირდება დიდი B ფაქტორი, რომელსაც შემდგომ D ფაქტორი ართმევს A ფაქტორს. ანუ ხლეს B B ფრაგმენტად და B A ფრაგმენტად. საბოლოოში წარმოიქმნება C3B და BB, რომლებიც დაკავშირებულები არიან რაღაც ზედაპირთან, ნუ ამ შემთხვევაში პათოგენის ზედაპირთან. ამ პათოგენის ზედაპირს მეორნაირად პროტექციულ ზედაპირს ასე უწოდებენ, ანუ დამცველობის ზედაპირს, ვინაიდან C3B-ს დაშლას ხელს უშლის. ხოლო ამ C3B-ს და BB-ს უკვე ქვია ალტერნატიული გზის C3 კონვერტაზა. ანუ ალტერნატიულმა გზამაც მიაღწია გზაჯვარედინამდე. წარმოიქმნა C3 კონვერტაზა, რომელიც ამ შემთხვევაში C3B-ს და BB-ს კავშირს წარმოადგენს. ანუ ეხლა ეს C3B და BB რა სიზამს ერთად, რა თქმა უნდა დაშლის დამატებით C3 ცილებს. ახლა გადავიდეთ უკვე კომპლემენტის გააქტიურების მესამე გზაზე, ანუ ლექტინის გზაზე. ეს გზა თავის მხრივ ირთვება მაშინ, როდესაც ორგანიზმში შემოჭრილ პათოგენს მემბრანაზე აქვს ნახშირწყლები, კერძოდ მანოზას პოლიმერი, ანუ მანონი. ჩვენ შრატში არსებობს ცილა, რომელსაც მანოზა დამაკავშირებელი ლექტინი ქვია. სწორედ ეს ცილა უკავშირდება მანოს, შემდგომ ააქტიურებს სერინ პროტეაზებს, ეგრეთ წოდებულ MASP-ს, ანუ მანოზა დამაკავშირებელ ლექტინთან ასოცირებულ სერინ პროტეაზებს, და შემდგომ ეს სერინ პროტეაზები უკვე უკავშირდებიან C4 ცილას, ხლეჩენმას, მიიღება C4B და C4A, რომელიც თავის მხრივ მერე იკავშირებს C2-ს, ხლეჩს, მიიღება C2B და C2A და ისევე როგორც კლასიკურ გზაში, აქაც C3 კონვერტაზა წარმოიქმნება C4B-ს და C2B-ს კავშირის შედეგად. მოკლედ, ლექტინის გზაშიც როგორც იქნა მივახციეთ გზაჯვარედინს. ხოლო ამ გზაჯვარედინზე დგას უკვე C3, რომელიც ამ კონვერტაზების საშუალებით იხლიჩება და მიიღება C3B და C3A. C3A როგორც გვახსოვს შორდება ამარეს, ხოლო C3B უკავშირდება თავისავე გამხლეჩებს. ანუ კლასიკურ და ლექტინის გზაში უკავშირდება C4B-ს და C2B-ს, ხოლო ალტერნატიულ გზაში უკავშირდება C3B-ს და BB-ს. და ამ კავშირის შედეგად მიიღება უკვე C5 კონვერტაზა.
ანუ თითეული გზის გაგრძელებას წარმოადგენს უკვე C5 კონვერტაციის მიღება. და ეს C5 კონვერტაცია რას გააკეთებს? ლოგიკურად სახელიდან გამომდინარე გახლეს C5 ცილას. ანუ მიიღება აქაც C5B და C5A, C5A მოშორდება გარემოს, ხოლო C5B დაუკავშირდება თავის გამხლეჩებს. აი, ასეთი დაკავშირებული და გააქტიურებული C5B თავის მხრივ მერე იკავშირებს C6, შემდგომ C7, C8, C9 და ეს ხუთი ცილა ერთიანობაში წარმოქმნის membrane-ის შეფტევ კომპლექსს, ანუ ეგეც წოდებულ MAX. ისე იმ ზილინა-ზილინას ამბავი თხათ ტყვილად მოგონილი არ გეგონოთ, რეალურად MAX თუ შევხედავთ, დავინახავთ მართლა ერთმანეთთან ხელჩაკიდებული ცილების სისტემას, რომლებიც ერთიანობაში ქმნიან ფორას, ანუ არხს, რომელიც შემდგომ ჯდება ბაქტერიის membrane-ში და იწვევს მის ლიზის, ანუ დაშლას. მოკლედ, როგორც ნახეთ, კომპლიმენტის სისტემა აქტიურდება სამი სხვადასხვა გზით: კლასიკურით, ალტერნატიულით და ლექტინ მანოზა. თუ რომელი გზა გააქტიურდება, ერთი მხრივ დამოკიდებულია იმაზე, ეს ანტიგენი პირველად არის მოხვედრილი ჩვენს ორგანიზმში თუ ხელმეორედ შემოვიდა, ანუ ანტიგსხეული გვაქვს თუ არა მის წინააღმდეგ შექმნილი. მეორე დამოკიდებულია იმაზე, თვითონ უშუალოდ ეს შემოჭრილი პათოგენი როგორი პათოგენია, ანუ აქვს თუ არა ისეთი სტრუქტურა, რომელიც C3-ის იკავშირებს. როგორც წესი, ასეთი სტრუქტურები აქვს ხოლმე გრამუარყოფით ბაქტერიებს, ასევე ვირუსებს, მათ კაფსულაზე შეგვიძლია მსგავსი ცილები აღმოვაჩინოთ და ასევე სოკოს კედელში. ხოლო რაც შეეხება ლექტინ მანოზას გზას, ამ შემთხვევაში საჭირო არის, რომ შემოჭრილ პათოგენს membrane-ზე ჰქონდეს პოლისაქარიდი მანონი, რომელიც შემდგომ გააქტიურებს ლექტინს და ჩაირთვება ლექტინ მანოზას გზა. როგორც წესი, აქ ჭირს ხოლმე თანმიმდევრობის დამახსოვრება. Ну, საჯარედინის ბოლოს უკვე მარტივი არის, ანუ membrane-ის შეტევი კომპლექსის ამგები ცილების დამახსოვრება მარტივი არის, ვინაიდან C5, C6, C7, C8 და C9. ხოლო მანამდე როგორ დავიმახსოვროთ? Ну, ერთ-ერთი მეთოდი ეს არის, რომ დავშვით კლასიკური გზა რო ავიღოთ. ყოველი ორი ერთმანეთის მომდევნო ცილა ჯამურად უნდა გაძლიერდეს 5, ანუ უყურეთ C1, C4B ჯამურად გაძლიერდეს 4 და 1 5. C2, C3 ჯამურად გვაძლევს 5, შემდეგ მოდის უკვე ისედაც 5, C5 და ამიტომ მასა შეიძლება რომ ის დამახსოვრება მოხერხდეს. Ну, რაც შეეხება ახლა ალტერნატიულ გზას, ალტერნატიულ გზაში ბევრი C3 ყავს და მანდამაიც რთულიც არ არის, მთავარია C3B, BB, მერე ისე C3B და მერე ისე გრძელდება C5 და დანარჩენი. ხოლო მანოზას გზა იმდენად პოპულარული გზა არ არის, თუმცა მაინც კლასიკურ გზას რაღაცნაირად მთავარია ეს MASP, ანუ MASP 1 და MASP 2 დავიმახსოვროთ. ხოლო დანარჩენი ეს C4B და C2B უკვე კლასიკური გზის მსგავსია და ამიტომ მანდამაიც რთული არც ეს უნდა იყოს. მოკლედ, დღეისათვის აქ გავჩერდეთ. შემდეგ ვიდეოში ისევე ამ თემას გავაგრძელებ, ოღონდ უკვე ვილაპარაკებთ კომპლემენტის რაღაც დაარღვევებთან ასოცირებულ დაავადებებზე. დღეისათვის კი სულ ეს იყო. თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, დაწერეთ კომენტარებში. დროებით.